მოგესალმებით ყველას მეგობრებო, როგორ ხართ? დღეს ვისაუბრებთ 64-ზე, იგივე პირამიდაზე და ვისაც საინტერესოდ მიგაჩნიათ ეს თემა, დარჩით შემთან, ვისაც არ მიგაჩნიათ საინტერესოდ, შეგიძლიათ უბრალოდ გადახვიდეთ სხვა გვერდზე. ესე იგი, იოანეს სახარების მიხედვით შევადგინე ასეთი სქემა. იოანეს საიდუმლო წიგნის მიხედვით. ერთ-ერთი სიდონის წევრის დახმარებით დღეს გაიხსნა ახალი ინფორმაციები, რომელიც მინდა რომ მოგაწოდოთ თქვენ. და სისტემატიურად აგიხსნით ახლა რა ხდება ამ 64-ში და რა არის პირამიდა და ვინ გვაწვდის ამ ინფორმაციას. ერთი სიტყვით, წიგნი, აპოკრიფები წიგნი მოციქულთა, ეს არის იოანეს სახარების პირველი, ნახეთ, იოანეს სახარების საიდუმლო წიგნის მეხუთე თავიდან ჩვენ გვაქვს ახალი ინფორმაციები, რომელი ინფორმაციების მიხედვითაც შევადგინე ეს პირამიდა. და აგიხსნით ახლა რა არის მოთავსებული ამ პირამიდაში. აი აქ უფრო კარგად ჩანს. მოდი ახლა ჯერ წავიკითხოთ ეს თუ რას წერს იოანეს აპოკრიფებიდან. ნახეთ, ჩემი ფრჩხილი იზრდება თანდათან მეგობრებო. ხო, ესე იგი, თავი მეხუთედან იწყება ასეთი ინფორმაცია. სინათლისგან, რომელიც მირონცხებულია და შეურყვნელია უხირველ სულის მადლით, თვითმყოფად ღმრთისგან სამი მნათი გამოვლინდა და მის წინაშე დადგა. აჰა, ეს სამი ქმნილება, ეს არის ნება, ფიქრი, სიცოცხლე. მოდი ახლა აქ ვნახოთ სად ჩაჯდა ეს ნება, ფიქრი, სიცოცხლე. ნება, ფიქრი და სიცოცხლე. ნება, ფიქრი და სიცოცხლე. ეს არის პირამიდის ის თავი, სადაც სამი მნათობი გამოვლინდა. ეხლა აგიხსნით თუ რატომ ჩაჯდა სამი ოთხკუთხედი და რატომ დაგვჭირდა სამი ოთხკუთხედის გაკეთება. ესე იგი, ეს ნება, ფიქრი და სიცოცხლე შედგება 4 ძალისგან. შემეცნება, მოწყალება, წვდომა, ღრმა აზროვნება. მოდი აბა აქ ვნახოთ სად ჩაჯდა. ესე იგი, შემეცნება, მოწყალება, წვდომა და აზროვნება. აი ეს 4 ძალი, რომელიც გამოდის აი ამ ნება, ფიქრისაგან და სიცოცხლისაგან. შემდეგ ვნახოთ ეს 4 ძალი თავისთავში მოიცავს ესე იგი კიდევ სხვა ძალებს, სამებებს, სამკუთხედებს. მოწყალება პირველი ანგელოზის, მნათი ჰარმოზელის საუფლოში სუფევს. ესე იგი, ეს უნდა ამოვატრიალოთ ახლა. ჰარმოზელის სამეფო არის აი ეს სამკუთხედი, მეგობრებო, სადაც ნება დააჯდა ამ შემთხვევაში, მაგრამ შესაძლებელია რომ სიცოცხლე დაჯდომოდა. აი ესენი ჯერ ჩასასვლელია სწორად არ ვიცი თუ სწორ ადგილებში ზის ეს. არა, გადაყარე. მოკლედ, ჰარმოზელის სამფლობელოში არის მოწყალება, ჭეშმარიტება და სახრება და მსგავსება. ეხლა ვნახოთ რაზის მეორე, ანუ მესამე ძალაში ოროიელთა მეორე მნათი, ანუ მეორე მნათში, რომელიც განაგებს მეორე საუკუნოს სამეფოს, სადაც სამი სხვა სამეფო სუფევს, ანუ ესე იგი, სამი სხვა სამეფო სუფევს. არის განზრახვა, აღქმა და მეხსიერება. აი, ოროიელი. განზრახვა, აღქმა და მეხსიერება. აი, ამეებში კიდე სამკუთხედებისგან შედგება ეს. აი, წარმოიდგინეთ, რომ ეს სამეფოები, აი, აქ უნდა იყოს წერტილი და ეს უნდა იყოფოდეს სამკუთხედებად რა. აი, ესე ალბათ, მოკლედ, როგორ დაიყოფოდა, აქ უკვე მათემატიკოსი და გეომეტრიის მცოდნე მჭირდება. აქ რო წერტილი დააჯდეს, სამი სამეფო უნდა შედგეს აქედან. აი, ერთი ხაზი ესე დაიშვება, ერთი ხაზი ესე დაიშვება, ერთი ხაზი ესე დაიშვება და ერთი ხაზი ესე დაიშვება. ნახეთ, ოროიელის სამფლობელო ეს იქნება. თავში დაჯდება ოროიელი
მერე განზრახვა, აი ამ სქემას მერე შევადგენ, ახლა მომივიდა აზრით. განზრახვა, აღქმა და მეხსიერება. აი ესე ჩაჯდებიან თავის სამფლობელოში რა და წარმოიდგინეთ ახლა ვაფშე რას მაკავშირებს მე ეს სამკუთხედები. წარმოიდგინეთ ახლა აი ეს სამკუთხედები და რატომ არის მნიშვნელოვანი ბერგკრისტალ მთის ბროლი. მთის ბროლებიც აი ესეთი სამფლობელოებისგან შედგება მეგობრებო რა. ესენი არის სამკუთხედები, ნახეთ 1, 2, 3. ასევე აქაც სამკუთხედი შეიქმნა, ამოზრდილებია რა ერთი სიტყვით. აქაც სამკუთხედი შეიქმნა, განზრახვა, ეს თავისთავად ხო 4 კუთხედია და ამ 4 კუთხეს თავისი დაყოფილი და ისენი აქვს სამფლობელოები, აი როგორც ამ ბერგკრისტალს. აი ძალიან თემატურია რა, ძალიან საინტერესოა. ერთი სიტყვით, კიდე რა შეიქმნა? ესე იგი, ორიელთა მეორე მნათი, რომელიც განაგებს მეორე საუკუნო სამეფოს, ოროიელთა უფრო სწორედ, სადაც 3 სხვა სამეფოს უფევს, ეს არის განზრახვა, აღქმა, მეხსიერება. აი განზრახვა, აღქმა, მეხსიერება ჩაჯდა ამაში. ეხლა წავედით დავეითაიას მესამე მნათი, რომელიც მესამე საუკუნოს სამეფოს მართავს და მასშიც 3 სამეფო სუფევს არის შემეცნება, სიყვარული, იდეა. აქაც იგივენაირად დაიყოფოდა, ეს აი ეხლა მომივიდა აზრად, თორემ მანამდე დავხაზავდი. აქაც იგივენაირად დაიყოფა ეს სამეფოები და ესენი არიან შემეცნება, სიყვარული, იდეა. აი აქ დაჯდება ვთქვათ შემეცნება, აქ სიყვარული და აქ იდეა, ხო? პირველი, მეორე, მესამე. ეხლა ელელეთი მეგობრებო და ელელეთზე მინდა გითხრათ, რომ მე 2 წლის წინ დაახლოებით ჩავწერე ვიდეო, მაშინ როდესაც ილია მეორეს გაუგზავნე მე ეს ვიდეოები, მაგრამ სასაცილოდ არ ეყოთ ხალხს და რა ვიცი, რატომ ვერ გაიგეს, მაგრამ ალბათ გაიგეს და უბრალოდ ვერ გაიგეს, საიდან მქონდა ამ ინფორმაციებზე წვდომა, ამიტომ დამაიგნორეს და მთლიანად დღემდე მაიგნორებენ და აგერ თამარის ფრესკები უკვე ყველგან ჩამოხსნეს, თითქმის მნიშვნელოვან ადგილებიდან მეტეხის ტაძრიდან გააქრეს თამარი, ეხლა სამებიდანაც სვეტიცხოვლიდანაც ჩამოუღიათ თამარის ხატი და მოკლედ თამარის წინააღმდეგ დაიწყეს მთელი აქცია იმ იალდაბაოთის ტიპებმა რა, მიმდევრებმა ილია მეორე, რომლის თავი და თავიც არის. იალდაბაოთი არის მაგათი მეფე, ამ იალდაბაოთთანაც მივალთ ახლა აქ იოანეს საიდუმლო წიგნში რა ხდება და ვიზია საუბარი საერთოდ ვინ არის იალდაბაოთი, ხო? დღევანდელი მთელი იუდეველები და მთელი იაღვეველების წარმომადგენლობა რომ ადიდებს ამ იახვეს. ვინ არის იახვე, მაგასაც გეტყვით. რას წერს იოანეს საიდუმლო წიგნში, აი იქ წერია. ეხლა ელელეთი მითხრეს პირდაპირ ხილვაში, რომ ის, რომელიც ბოროტებას ამარცხებს ამ დედამიწაზე, არის ელალე. ელალე, რომელიც არის ელელეთთან კავშირში, ელელეთი არის ის სამფლობელო, სადაც ჩვენ ვართ ეხლა. ელელეთია, სადაც სრულყოფილება, მშვიდობა და სოფია არის. ესე იგი, აქაც იგივენაირად დაიყოფოდა. ეს იქნებოდა სრულყოფილება, მშვიდობა და სოფია. აი ელელეთის სოფია იცით რომ არის ლოგოსი. ლოგოს არის სიტყვა, რომლისგანაც გამოდის მთელი ის სიცოცხლე, რაც მერე ბიბლიაში არის აღწერილი. ანუ პირველად იყო სიტყვა, იცით და იქიდან გამოდის მთელი ეს სიცოცხლეები, მაგრამ როგორც ჩანს, პირველად სიტყვა არ ყოფილა, პირველად იყო სინათლე, რომელიც მირონცხებულია და შეურყვნელია. უხილველ სულის მადლით თვითმყოფადია. არავინ არ სჭირდება და არავისგან არ მოითხოვს არც შეწირვებს, არც მსხვერპლს, არც ლოცვებს, არაფერს. თვითმყოფადია. აბსოლუტურად თავის წიაღშია. ის გასცემს და არ მოელის არაფერს. ანუ ის მამა მსგავსად არის მამისა, რომელზეც ქრისტე საუბრობდა, ხო? ეხლა ჩვენ გვაინტერესებს აი ეს ლოგოსი, რომელმაც აი წარმოიდგინეთ, რომ ლოგოსის შექმნილი არის აი ეს ცნობიერება.
ეხლა ეს სიმბოლო, რომელიც ზის ლომის თავიან გველის კუდიან ენაგადმოგდებულ სიმბოლოში, ეს არის სოფიას ქმნილება, მეგობრებო, რის გამოც სოფიას წაერთვა სინათლე. ანუ ლოგოს წაერთვა სინათლე და ის მხოლოდ არ გაქრა, არც მოკლეს, არაფერი არ უქნეს, უბრალოდ ის დიდი სინათლიდან პატარა სინათლემდე დაეცა. ანუ ეხლა მხოლოდ ბჟუტავს. და რატო ბჟუტავს ახლა ნახეთ, სოფიამ თავისი ქმნილების გამო, რომელიც შექმნა, ხო? ანუ ნახეთ, მამის დაუკითხავად შექმნა, მარტო თავისი ნებით შექმნა და ეს იყო მისი შეცდომა. ბავშვებო, ერთი წუთით მადლობთ რა. ეს იყო მისი შეცდომა, რომ მხოლოდ თავის ნებით შექმნა, თავნება იყო, ესე რომ ვთქვათ, და დაუშვა შეცდომა თვითონაც მიხვდა. იმ ხელა სინანულში ჩავარდა, რომ მას დაეხმარენ მერე მთელი აი ამ სამფლობელოდან ყველანი დაეხმარნენ იმისათვის, რომ სოფია ისევ შესულიყო სასუფეველში. ნახეთ, სოფია ეხლა მხოლოდ ბჟუტავს და ის სინათლე, რომელიც სოფიას ჰქონდა, უნდა მოიპოვოს. ეს ქმნილება ლომის თავიანი გველის კუდიანი ენაგადმოგდებული არსება, რომელიც სოფიამ შექმნა, ეს იმას მიანიშნებს, რომ გველი სიბრძნეა, ლომი არის ძალა, რომელიც მართავს, მართველი და ენა არის, იცით რაც არის ძალა. ენა არის ძალა, ენი შეიქმნენ, მეხუთე ძალა იყო ენა, მეხუთე განზომილება არის ენა. ესე იგი, სოფიამ სიბრძნის, აი აქ საწერია სიბრძნე. მოკლედ, სიბრძნე აქ არ გვხდება, შემეცება სიყვარული იდეა. სოფიამ მშვიდობა სრულყოფა, მოწყალება ჩემსმენელს ახარება, განზრახვა მეხსიერება. სიბრძნე აქ არ გვხდება, მეგობრებო. სიბრძნე აქ არ გვხდება, მაგრამ აქ სიბრძნეზე საუბარი არის, რომელიც მაგაზე მე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან გადავხდებით. სიბრძნე, რომელიც გველს ახლავს, ხო? და რომელმაც აცდუნა ევა, რო ვიცით, ანუ სოფია აცდუნა გველმა, როგორც ჩანს, სიბრძნემ აცდუნა, ეს არ არის შესული ამ სამოთხეში. სიბრძნე არ არის შესული სამოთხეში, მაგრამ მე მახსოვს, რომ წავიკითხე, რომ სიყვარულზე მაღლა სიბრძნე დგას. აუცა წავიკითხე, აღარ მახსოვს, მაგრამ მანდაც მივად. მოკლედ, მაგ სიბრძნესაც მივაგნებთ, სიბრძნე რა სახეა, ანუ რა ფენომენია, მაგასაც მივაგნებთ, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაქვს აქ საუბარი ელელეთზე, რომელიც არის სრულყოფილება, შვიდობა და სოფია. მე აგიხსნით ამეებს რას ნიშნავს ესენი, ხო? და ეხლა წავედით მეოთხე ძალაში, მეოთხე მნათში წავედით, რომელსაც მეოთხე სამეფო მიეცა სამი სამეფო სუფევს მის წიაღში. სრულყოფილება, მშვიდობა, სოფია. ეს ხო წავიკითხეთ. მოიცა ერთი წუთით. ეს დაგვრჩა ჩვენ და არა, ყველა წავიკითხეთ. ყველას შევეხეთ, ხო? ხო. ყველას შევეხეთ. კარგი. წავიდეთ ახლა ჰარმოზელთან მივიდეთ ისევ. ეხლა ნახეთ, ჩვენ აქ რა გვაინტერესებს, იცით? მოდი აქაც ამოვწიოთ ეს ჰარმოზელი ამოვწიოთ მაღლა. ჩვენ ახლა რა გვაინტერესებს, იცით? აი ნახეთ, აქ არსებობს, ესე იგი, პირველი სამი ძალა, რომლისგანაც ეს ყველაფერი გამოვლინდა, ეს არის ნება, ფიქრი და სიცოცხლე. ნება, ფიქრი და სიცოცხლე კი ჯდება ამ სამკუთხედებში, მაგრამ ეს დაფარული მხარე გვაინტერესებს ჩვენ. რომელია დაფარული მხარე? ჩემი აზრით, დაფარული მხარე არ არის სრულყოფა, მშვიდობა და სოფია, არამედ დაფარული მხარე არის მოწყალება, ჭეშმარიტება, სახება და მსგავსება. არც ეს არ არის უკაცრავად, მოიცა, აი აქ მაქვს დახაზული. დაფარული მხარე გამოვიდა განზრახვა, აღქმა და მეხსიერება. დაფარული მხარე რას ნიშნავს? ნახეთ, დაფარული მხარე არის ის, აი ეს უნდა იყოს დაფარული მხარე. აქ უნდა იჯდეს ნება, არა,
არა მეგობრებო, არა. მოკლედ ამ სამკუთხედში, ამ პირამიდაში დაფარული მხარე გამომივიდა ოროიელი. მაგრამ ოროიელი რატომ იცით? ჩვენ გვაკლია, ესე იგი მეხსიერება არა გვაქვს, იმიტომ რომ დაგვავიწყდა ბევრი რამე, ამიტომ ვერ აღვიქვავთ ისე როგორც დააღვიქვავდეთ და განზრახვაც არ გვაქვს, ხო? მაგრამ მე ვიტყოდი რომ ეს არის მასებში ასეთი მდგომარეობა, მაგრამ მცირე ხალხში, რომლებიც სინათლეში მყოფნი არიან, ხო? მეხსიერებაც აქვთ, აღთქმაც აქვთ და განზრახვაც აქვთ. ერთადერთი ჩვენ რაც გვაკლია, ანუ დაფარული მხარე იყო, აი ეს იყო. როგორც აქ დაჯდა, ამ ოთხკუთხედში. მოიცადე, აია ჰარმოზელი. სრულყოფილება გვაკლია, მშვიდობა გვაკლია და სოფია ლოგოსი გვაკლია რა, სოფია. ჩვენ ლოგოსის მიხედვით უნდა გავშიფროთ, ყველა ჭეშმარიტებას უნდა მივახციოთ, მოწყალება უნდა მოვიპოვოთ და სახება და მსგავსებად ვიქცეთ ვის სახება და მსგავსებად უნდა ვიქცეთ, ხო? ჰარმოზელის, აი ამ ძალის, ჰარმონიაში, იმიტომ უნდა მოხდეთ, აი ეს ჰარმონია და ჰარმოზელი, ხო? ზელი და ია ჰარმონია და ჰარმოზელი წარმოიშობა ჰარმოდან. აი ეს ჰარმო რა არის, უნდა გავიგოთ. აქ არის მოწყალება, ჭეშმარიტება და სახება და მსგავსება. რა შვება ეს? სადაც მე მგონი არის სიცოცხლე. აი ეს უნდა ჩავიდეს აქ და ეს უნდა ავიდეს აქ. ანუ სიცოცხლე აქ არის. ფიქრი და ნება, ფიქრი აქ არის, ნება აქ არის. ნება ვის დააჯდა? შემეცნება, სიყვარული და იდეას. ხო, ნება. მოკლედ ესენი კიდე გადასამოწმებელია, სadzიან ესენი რა. იმიტომ რომ შემეცნება, სიყვარული და იდეა. შემეცნება, სიყვარული ვიცით რომ ქრისტესია, ქრისტე დავითის ვარსკვლავით დაიბადა. ესე იგი დავათაის ვარსკვლავი არის ქრისტეს ვარსკვლავი და ამაში შედის შემეცნება, სიყვარული, იდეა. აი აქ წესით უნდა იჩდეს მოიცა არა, ეხლა შევასწორე, ნახე. აქ უნდა იჯდეს ნება, მოდი გადავხაზოთ ესენი. აი აქ უნდა იჯდეს ნება, იმიტომ რომ ნებაში შედის მოწყალება, ჭეშმარიტება და სახება და მსგავსება. თუ შენი ნება იქნება, ამებს მიაღწევ, თუ არა და ვერ მიაღწევ. მერე აი აქ მოდის სიცოცხლე, იმიტომ რომ ქრისტეშია სიცოცხლე, ეს არის გზა, სიცოცხლე. და აი აქ მოდის ფიქრი. ფიქრი ზის განზრახვაში, აღქმაში და მეხსიერებაში. აი ფიქრი, სად ვფიქრობთ, ხო? ჩასწორდა რა. ფიქრი. და აი ეს ლოგოსი, რომელიც გვაკლდა და დაფარული მხარეა, ეს უნდა აღვადგინოთ. მოკლედ ელელეთი იგივე ელალე ამარცხებს ბოროტებას. ბოროტება რა არის, მეგობრებო? სიბნელე, ხო? ბოროტება არის ნაკლები სინათლე. ის არ არის, თქვათ, ცუდი რამე. ის არის უბრალოდ სინათლის მოკლებული რაღაცა, აი ეს სამკუთხედი, ხო? როდესაც სინათლე აქვს მოკლებული, რაღაცა ძალას სინათლე აქვს მოკლებული, ის თავისთავად არის დაფარულში, ჩრდილში. ანუ ჩრდილი არის სამოთხის მნიშვნელოვანი პირობა. ჩვენ ჩრდილის გარეშე სამოთხეს ვერ შევქმნით. იმიტომ რომ როდესაც აი ეს დიდი სამი ძალა, ნება, ფიქრი და სიცოცხლე გამოვლინდა, სამოთხე, ესა დაფარული მხარე მისი აუცილებლად იქნებოდა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში აი პირამიდას რო შეხედეთ, ეს რო ამოწიო ეხლა, ხო? შეიძლება სამი მხარე დაინახო, მაგრამ ერთი დაფარული მხარეა ყოველთვის. ერთი არის ყოველთვის დაფარული მხარე. ეს არ უნდა გამორიცხო.
თუ ამას გამოვრიცხავთ, ჩვენ 64-ს ვერ შევქმნით. რატო ქვია 64-ს, ხო, ეს არის უმაღლესი ცნობიერება, ღრმა აზროვნება, აი ყველაფერი ეს, რაც აქ არის, ეგ არის 64. თუ ადამიანს გააჩნია, არის აი თავში. მას აქვს ნათელი მხარე და დაფარული მხარე, ჩრდილი. ეს არის დუალური მდგომარეობა, მეგობრებო რა. და შენ თუ გამორიცხავ ამას, მაშინ შენ სრულყოფაში ვერ შედიხარ. ვერ ქმნი პირამიდას და 64-შიც ვერ შედიხარ, გესმით? აი ეს არის ლოგოსის ძირითადი მნიშვნელობა, ლოგიკისა და სიტყვის მიერი აზროვნება. და აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც გვიმალავდნენ და ამებს დაარქვეს დებილმა მამებმა, რომლებიც ვერ ჩაწვდნენ ამ ცნობიერებას, პირდაპირ დებილს უწოდებ, იმიტომ რომ დებილი არის დაქვეითებული აზროვნება, რომელიც შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ, იმას ვამბობ, იმ შესატყვის ვამბობ, რომელიც შეეფერება ადამიანებს, რომელიც აი ამ ცნობიერებას ვერ ჩაწვდნენ. და ამიტომ ეს აპოკრიფად გადადეს გვერდზე და თქვეს, რომ აი ეს იოანეს საიდუმლო წიგნი საერთოდ არ შეეფერება ჩვენ ცნობიერებას. ესე თქვეს დებილმა მამებმა. მამები არ ეწოდებათ მაგათ ეწოდებათ ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ, რომ ძალაუფლებაში მოსულიყვნენ და რელიგიები შეექმნათ. მაგრამ ისინი არ ცდილობდნენ ჭეშმარიტებაში ჩახედვას. როგორც ჩანს, იმიტომ რომ ის წერილები, რომლებიც ქრისტე ამბობს, რომ ყველა უნდა ქონდეთ წაკითხული და ყველასზე უნდა ქონდეთ ცნობა, მაგათმა გადადეს და აღარ წაგვაკითხეს. თუმცა ღვთისნები და არ არის დაფარული, რომ არ გაცხადეს, როგორც თქვა ქრისტემ, შემოვიდა ეს ცნობიერება ისევ და ისევ მწყემსების ხელით. სინათლის სხივი შემოვიდა, იმიტომ რომ მწყემსებმა იპოვეს ეს წერილები და შემდეგ მეცნიერებმა ესენი გადათარგმნეს. ეთიოპიური წერილებიდან ჩვენ ვიცით, რომ არა მხოლოდ ეთიოპიური წერილებიდან ძალიან ბევრი წერილი იყო დაკარგული. ან ზოგიერთის შემოდებული სადღაცა თაროზე, სადაც არ გქონდა წვდომა. და როდესაც წვდომა არ გქონდა და მეხსიერება დაიკარგა, ნახეთ, მეხსიერება დაიკარგა, აღთქმაც დაიკარგა და განზრახვაც დაიკარგა. ვეღარ გავიგეთ რისთვის ცხოვრობდით. კი, გვეუბნებიან ვიღაცა დებილი საზოგადოება, რომ მარტო სისხლი და ხორცი არის ჩვენი აზრი ამ ცხოვრებისა, მაგრამ სისხლი და ხორცს ვინც გვაძლევს, ის გვეუბნება, რომ ყველა წერილი უნდა გქონდეთ, ყველაფერი უნდა გქონდეთ. თუმცა ვიღაცა დებილი საზოგადოება გვეუბნება, რომ არა, ყველა არ არის აუცილებელი ადამიანებისთვის, მარტო ეს უნდა აკეთოთ. მარტო სისხლი და ხორცი უნდა ჭამოთ და აზროვნება ვერ უნდა ხვდები, ამიტომ ვამბობ, რომ ესენი არ მისდევენ ქრისტეს. ესენი მისდევენ მხოლოდ თავიანთ აზრებს, ნებებს. აი, ნახეთ, სადაც დაეცა სოფია. თავისი ნებით რო დაიწყო ცხოვრება. და საქმე იმაშია, მეგობრებო, რომ ჩვენ რასაც გვეუბნება ძე, ხო, მამის ძე. ნახეთ, აი ამაშიც კიდე ძალიან საინტერესო სქემა არის. მამა, ძე და სულიწმინდა, აი ხა დაგიხაზავთ რა. ნახეთ, აი ეს არის სქემა მამა, ძე და სულიწმინდის. მამა კიდე ერთი აღარ გვინდა, ძე და სულიწმინდა. ეხლა რატო დავსვი სულიწმინდა თავში, იცით? სულიწმინდა დავსვი თავში, იმიტომ რომ არის ნათქვამი, თუ მამას ან ძეს აგინებ გეპატიოს, მაგრამ თუ სულიწმინდას აგინებ არ გეპატიოს. ესე იგი სულიწმინდა სულ თავში ზის, მისგან გამოდის მამაც და ძეც. რატო გამოდის მისგან მამა და ძე? ეს ჩანს უკვე წავედით სვანეთში. არა მხოლოდ სვანეთში, ეს ჩანს აი აქაც. სადაც პირდაპირ გეუბნება, რომ სინათლისაგან, რომელიც მირონცხებულია და შეურყვნელია უხილველ სულის მადლით, თვითმყოფად ღმერთისაგან სამი მნათი გამოვლინდა.
და აი ეს მაგალითად გვეუბნება რომ აი ეს 3 მნათი რო გამოვლინდა ამაზე კიდე უფრო მაღლა ვიღაცას აი აქ კიდე კვინტესენცია არის აი კვინტესენცია აქედან გამოვლინდა ესენი და ეხლა ნახე სად ჩანს რომ სულიწმინდა არის ყველაფრის შემქმნელი ნახეთ უკაცრავად სადა მერვე თავზე მინდა გადავხტე მერვე თავი სად არის მერვე უკაცრავად ბავშვებო ძალიან გთხოვთ რა გარეთ გადით ცოტა ხანი რა რაღაც საინტერესო თემას თავი მერვე ნახეთ სად ჩანს იალდაბაოთი პირველი მთავარია რომელმაც ძალა დედისგან მიიღო რატო არ მიატოვა დედა და ადგილი სადაც იშვა გიზგიზა ცეცხლით სათავისოდ ის სხვა სამეფოების შვა სადაც დღემდე ცხოვრობს და რომელთაც კვლავ განაგებს თავის თავში მყოფ უგუნურებას შეერწყა და სათავისოდ შვა 12 მთავარი აი ეს 12 მთავარი მე ერთ-ერთი არის ტოტი ჰერმეს ტრისმეგომესტიო თუ რას უწოდებს თავის თავს ანუ სამებას უწოდებს თავის თავს რა სამებაზე უფრო მაღლა მდგომს უწოდებს ჰერმეს ტრისმეგოსტი თუ ხო ანუ ტრისმეგოსტიო უფრო მაღლა მდგომი ვიდრე სამებაო რა წარმოგიდგენიათ ანუ ეხლა სად მივედით იცით ეხლა მივედით იქ რომ აი ეს კვინტესენცია რომელიც არის აი ამ 3 მნათის გამოვლინება სულიწმინდის მამისა და ძის გამოვლინება ხო აი ესე დავუშვათ აი ამის გამოვლინება ეს რა არის და ვინ არის აღმოჩნდა რომ არის ერთ-ერთი იალდაბაოთი იალდაბაოთმა კიდე თავისი 12 ძალი შექმნა რომელსაც დაავიწყდა დედა დაავიწყდა ეს სად ჩანს ახლა ნახეთ რომელ ცნობიერებებში ჩანს წავედით სვანეთში ხო გითხარით სვანეთში ხევსურეთში უბრალოდ თუშეთში ამათ ჯერ კიდევ აქვს შემონახული ეს ცნობიერებები რომელზეც არის ნათქვამი რომ სვანებისთვის ყველაზე ძლიერი და სალოცავები და ყველაზე ძლიერი კულტი ვიზეც არის შექმნილი ეს არის ლამარია არის ქალი მდედრი სვანეთში არის უკაცრავად ისა თუშეთში არის ესეთი კულტი ლაღი ბიჭი ეხელის თქმულება ლაღი ბიჭი ეხელის თქმულებიდან ჩანს რომ როდესაც ქალი რომელიც დაორსულდება და სოფელი გაამწესებს და გააძევებს ჩასაქოლად ვერ გაიმეტებს მაგრამ ყინვაში გაუშვებს იქ მოკვდესო ან წარმოიდგინეთ რა ცნობიერება გადარჩება ქალი რომელიც ფეხმძიმეთ იყო ახალგაზრდა გოგო რომელიც ფეხმძიმეთ იყო და გააჩენს შვილს მერე მონადირე ნახავს რომ ეს ქალი ისევ ცოცხალია თავის შვილთან ერთად წაიყვანს მთელ სოფელს და ჩაქოლავენ ამ ქალს. როდესაც ამ ქალს ჩაქოლავენ, მთელი სოფელი თავისი თვალით იხილავს, როგორ შეესხმება ამ ბავშვს. ფრთები და გაფრინდება ცაში და შემდეგ ციდან გაისმება ხმა, რომ არ მოკლა ქალი არის ღვთისმსახური, ქალია ღვთისმსახური და არა კაცი და ეს ორი ცნება დაედებათ მათ კისრად. ამიტომ ისინი დღემდე ქალს როგორც ღვთისმსახურს ისე ხედავენ. არც ერთ ცნობიერებაში ეს არ არის შემორჩენილი, იმიტომ რომ იალდაბაოთმა დედა დაივიწყა და იალდაბაოთმა მხოლოდ თავისი თავი დაინახა და სხვა ვერავინ ვერ დაინახა ამ დედამიწაზე და აი ამ იალდაბაოთის გონს მოსაშლელად ჩამოდის დედა ღვთაება და მას გონს მოიყვანს. ეს არის და ეს დღევანდელი ლექცია. თამარ მიაქცია ყურადღება თიამატს. ხო, მარი, კარგია რომ გამახსენე. თიამატი, ჩვენ ვისაუბრეთ წინა ემაზე, ნიბირუდან რო არიან ჩამოსულები და დედამიწაზე რომ დასახლებიან, იმიტომ რომ ნიბირუ, ანუ პლანეტა მარსზე მცხოვრები, რომლებმაც
რომლებმაც ესე იგი იმდენი იჩალიჩეს და იმდენი გააკეთეს, რომ ტიამატი, ანუ ყველაფრისგან საიდანაც სიცოცხლე გამოდიოდა ეს დედა ღვთაება, დედა, დიდი პლანეტი, დიდი რაღაცა სივრცე, რომელიც ააფეთქეს, ანუ იმდენი იჩალიჩეს, რომ დედამიწის კი არა და უკაცრავად ამ ტიამატის შუაგულამდე ჩააღწიეს და გახლიჩეს მთლიანად ეს ტიამატი და აი ამ ნახლეჩებიდან და ნამსხვრევებიდან აღმოცენდა დედამიწა, რომელზეც ჯერ კიდევ სიცოცხლეა და აი მერე ისევ ნიბირუელები ჩამოდიან ამ დედამიწაზე და ასახლებენ თავიანთ ხალხს და ქმნიან სიცოცხლეს, მათ შორის მთვარეს, რომელიც არის აი ამ ხალხების მეთვალყურედ დანიშნული. ეს არის სატელიტი მათთვის და კიდევ დროის აღმწერი მნათობი. მთვარის მიხედვით ისინი დროს შებოდნენ, აკონტროლებდნენ. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ტიამატი, რომელიც საიდან სიცოცხლე გამოდის, დაიმორჩილა ისევ მისმა ქმნილებამ, იმიტომ რომ თუ მთლიანად სიცოცხლე გამოდის მისგან და მისი ქმნილება მას ანადგურებს, ხო? გამოდის, რომ ეს იახვე, რომელმაც ბევრი იჩალიჩა და დედამისის შუაგულში შეაღწია, შუა ცენტრში შეაღწია და დაფლითა, ისევ დედამისის ნაგლეჯზე დაჯდა აგერ აქ და დედამიწაზე და ისევ ამას ღრნის და ასპობს. რა ქმნილება გააკეთა ამ სრულმა საიდან სიცოცხლე გამოდის, ეგ ხომ ჩვენ არ ვიცით, ხო? მაგრამ ეხლა ვიცით, ეს დაფარული მხარეა. ეს არის მისი ჩრდილი. ნახე? აქ ხომ ჩვენ დაფარული მხარე ფარული და აი ეს დაფარული მხარე აი ამ წრემ საიდანაც ყველაფერი გამოდის, უნდა მოარჩინოს, თორე სხვა შემთხვევაში ეს დაფარული მხარე, რომელიც სულ ყურადღებას ითხოვს დედამისისგან, ხო, როგორც ჩანს, სულ ითხოვს ყურადღებას დედამისისგან და თან ისე იმდენად ითხოვს, რომ პირდაპირ მის გულში ჩადის და ამსხვრევს. ყურადღება უნდა მიაქციოს. ყურადღების მიქცევა სხვადასხვანაირად გამოდის. ერთი ის, რომ სიკეთეს აკეთებდა ყურადღებას იქცევა, აი როგორც ნებამ, ფიქრმა და სიცოცხლემ გააკეთეს და დედამისის ყურადღება მიიქციეს ისე, რომ ნათელში არიან, მაგრამ აი ამ დაფარულმა მხარემ, რაც შემდეგ არქეტიპი იუდას პოზიციას აღწერს. აი დაფარული მხარე იმდენად ყურადღებას უცნაურად ითხოვს, ხო? ანუ რაღაცა აი მავნებელი ბავშვები რო არიან და დედამისისგან ყურადღებას რო ითხოვენ, ხო, იცით ესეთი ზოგი აფუჭებს, ზოგი ლეწავს, ზოგი ტირის, ზოგი კივის. აი ესეთი ვიღაცა არის ეს იალდაბაოთი, რომელიც თავის დედისგან ითხოვს ყურადღებას. მაშინ გამოდის, რომ დედამისმა ამ ბავშვს უნდა მიაქციოს ისე ყურადღება, რომ ეს გარდაქმნას სინათლეში. მაშინ შევალთ ისევ სამოთხეში. ანუ გამოდის, რომ სოფია რაღაც სიტყვა უნდა გამოთქვას, რომელიც აი ამას ყურადღებას მიაქცევს, მოულბობს გულს და აი ამხელა იმას, რა ქვია მაგას. ჩრდილს, რაც დღეს ხდება დედამიწაზე, ხო, ჭირვეული, მარი კარგი სიტყვა მოუწ. ჭირვეულია ეს იალდაბაოთი. ჭირვეული, ან ჭირი უყვარს, დამწვარი ხორცის სუნი უყვარს, შეწირვები უყვარს, სისხლი უყვარს, ის უყვარს, ეს უყვარს, დამტრევა უყვარს, დამსხვრევა უყვარს, ბავშვების მოკლა უყვარს, ყველაფერი ცუდი უყვარს. ლოცვები, შეწირვები, ისინი უყვარს, მაგრამ თვითმყოფადი ვერ არის. როგორც ფიქრი, სიცოცხლე და ნება არის თვითმყოფადი, ხო? თვითმყოფადთან წიაღში. ისე ვერ არის, გესმის? ამიტომ უნდა გავხადოთ თვითმყოფადი ეს ჭირვეული ბავშვი იალდაბაოთში. ეს კიდე მოხერხდება მხოლოდ, აი ნახეთ რითი, მოწყალებით, ჭეშმარიტებით და სახება და მსგავსებით. ნახე, ჩვენ მას უნდა უთხრათ, შენც ჩემნაირი ხარ. იესო იუდას იმიტომ არ უარყოფს. იესო იცის, იუდა არის დაცემული ჩრდილი მისი, მაგრამ არ უარყოფს, იმედოვნებს, რომ იუდა მიაღწევს იმ მდგომარეობას, რომ ჩრდილიდან ამოვიდეს.
ამიტომ მეუბნება შენ ბევრი შრომა მოგიწევს თუ გინდა სასუფეველში შესვლა. და იუდა მაინც ჭირვეულობს, ნახე, მაინც გონია რომ ეს მატერია მნიშვნელოვანი, ეს გადაარჩენს, ის უფრო მაგარია ქრისტეზე ეს გონია და იმიტომ რომ სახება და მსგავსება ვერ დაინახა თვითონ ქრისტეში. იმას უნდა რომ ქრისტეს დაემსგავსოს მას, მაგრამ ის რომ დაემსგავსოს ქრისტეს არ უნდა. გესმის? ამიტომ მოწყალებით მივახსევთ, იმიტომ რომ ქრისტე მოწყალებით ექცეოდა იუდას, იმიტომ თქვა რომ გიყვარდეს მტერი შენიო. აი ეს არის სქემა რა. ქრისტემ თქვა რომ აი ეს მტერი კი არ არის, ეს ჭირვეულია უბრალოდ. ეს უნდა გიყვარდეს და მათზე უნდა ლოცულობდე. თუ შენ ამაზე არ ილოცებ, თლიან სინათლეს ვერ აღიდგენ სოფია. 4-ვე მხარე უნდა განკურნოს სოფიამ, გესმის? აი ეს დაცებული მხარე უნდა განიკურნოს, სადაც ზის იუდა. იუდა ი არის უნის და. ანუ ნახეთ, ი არის უნის და. ინი არის უნი. ეხლა სიდონებო ეს თქვენი საზრონო არის. ინი არის უნი. უნი კიდე უნი არის კარი. იმიტომ რომ უნი კარულია. უნიკალურს ხო ვეძახით ჩვენ? უნიკალური კი არ არის, რ და ლ იცვლება და არის უნიკარული. ამიტომ შევდივართ ჩვენ თუ განკურნავთ ამ მხარეს, ჩვენ შევდივართ ისევ სამოთხეში. ეს არის კარი. ასე რომ ჩემო მეგობრებო, ჩვენ ბოლო რაინდი მხედარი არის ჰორმონიო, ხო? აი, თურმე ჰორმონი ვინ არის? ჰორმოზელი, რომელიც აი ამებს მოიცავს მოწყალებას, ჭეშმარიტებას, სახებას და მსგავსებას. ეს არის ეს სინანული, იუდა სინანული გადაარჩენსო მარია ამბობს. კი, სინანული საქმე იმაშია, რომ ლოგოსმა უნდა მოიგონოს ისეთი რამ, რომ იუდა სინანულში ჩავარდეს. თორე იუდა სულ ჯიუტობს. ანუ ჯიუტ ადამიანს. ნახეთ როგორი რაღაცა არის სულის მეცნიერებაში ესეთი მომენტია. ეს სხვათა შორის ჩემი მეგობრისგან ვიცი, სიდონის წევრისგან ერთ-ერთისგან. თუ გინდა რომ ადამიანს გააგებინოს შენი ენა, მის საფეხურზე უნდა ჩახვიდე, როგორც ქრისტე ჩამოვიდა ჩვენთან. მის საფეხურზე რომ ჩახვიდე, აი ჯიუტ ადამიანის წინაშე დგახარ, ხო? თუ შენ ელაპარაკე ღვთისმიერი ენით, ვერ გაიგებს ვერაფერს. შენც თავისთავად უნდა დაანახო, შენც ჯიუტი უნდა გახდე, რომ მას დაანახო თავისი თავი. შენ თუ არ იჯიუტე, ანუ ჯიუტად თუ არ მიუგდექი მას, ის ვერ მოგისმენს, ვერ აღგიქვავს, ვერ გაიგებს ვინ ხარ, რაც არ უნდა ტკბილი და გველსხრელიდან ამოიყვანს ენათკბილად მოუბარით ისაუბრო, ვერა, იმიტომ რომ შენ დონეზე ვერ ამოდის, ამიტომ შენ უნდა ჩახვიდე მის დონეზე. ამიტომ გინებაც მომიხდა, წყევლაც მომიხდა და ჯიუტობაც მომიხდა, იმიტომ რომ თუ იუდას ჯიუტად არ ელაპარაკე, ის ვერ დაგინახავს. როგორც კი შენ ხდები მისნაირი, სახება და მსგავსებას ხედავს, ჭეშმარიტებას იღებს და შენი მოწყალებით, იმიტომ რომ შენ მოწყალე ხარ, ის სინანულში ვარდება. მოკლედ, სინანულს იუდა მიაღწევს მხოლოდ იმით, თავისნაირს თუ დაინახავს და ის თავისნაირი ისეთ სიტყვას ეტყვის, რომ მასში სინანულმა გაიღვიძოს. ჭეშმარიტებას თუ დაანახებს, მისი სახება და მსგავსება და თუ შეიწყალებს, მაშინ ეს ჭირვეული დაფარული მხარე განიკურნება. გესმით? თურმე რაში ყოფილა საქმე? აბა თქვენი ისინი სინანულის აღნიშნული სიტყვა მაპატიე. კვინტესენციას მეხუთე ელემენტი ხომ ეძახიან კიდევ ერთი, კი? კვინტესენცია ეს არის. აი ეს არის კვინტესენცია. წრის შორის მოქცეული 4 ძალის, ანუ აქ შეგვიძლია ახლა ეზოთერიკა ამას ესე აღნიშნავს: წყალი,
მიწა, ჰაერი და ცეცხლი. ცეცხლით მოინათლებითო რო გეუბნებათ ქრისტე, ხო? ეხლა ეს საინტერესოა, ჰაერი, ცეცხლი, მიწა და წყალი და მიწა შეგვიძლია შემოვატრიალოთ და აქ შეიძლება მოექცეს ცეცხლი, აქ წყალი, აქ მიწა და ასე შემდეგ. ხვდებით? აი ბორბალის დატრიალება ქვია ამას. ხო და საქმე იმაშია, რომ ეზოთერიკაში ასევე ასტროლოგიაში აი ამ სისტემას იყენებენ. კვინტესენცია არის ქრისტე. კრისტალი. ნახე, კრისტალებზე გვაქვს საუბარი რა. აი ეს ცნობიერება, ამოწეული ცნობიერება, მეგობრო. აი ეს წერტილი არის კრისტალი. აი ეს მხარე, ზედა მხარე არის კრისტალი. ქრისტეს ალი. იმიტომ რომ ამოიწია. თუ ამან ამოიწია, მაშინ გაკრისტალდა, გესმით? ყველას მოიცავს, ყველას. ეს ბუნებაშიც როგორ აისახება, ხომ ხედავთ რა? ტყუილ არ მაპოვნინა, გვაპოვნინა მე და ჩემს მეუღლეს ღმერთმა კრისტალები. ასე რომ ჩემო კარგებო, ხო? ხო, მოიცა მარი ამბობს ახლა ეს ხარმო, რომ ხარ, ხომ ხარ, ხომ ხორა, მოიცა იცი. ხარმო, ესე იგი ხარმონელი. მარი ახლა შენ ერთ რაღაცაზე მიმაკვლიე. ეს ჰათი კი არ იწერება ამ ჰათი. აი ამით იწერება. აი ამით იწერება. ესეთი წყლისმიერი ხითი მე რომ ვისაუბრე ხომ სვანებს რომელიც აქვთ. აი ნახეთ ესეთი ხითი რა. გამოგივიდეთ რომ ხა აბა ერთი მოგივიდეთ სადაგა. ცოტით. მან არ არის პარაკი გამიგე. ერთი პამიდორი იყო. ერთი და სუშველი, სანდაზე ერთი ხუთი. დედას ხო. პატარა მიდრები რამდენი? არა ვერ ნახე. აი ესე იწერება ხ, კაცო, აი ნახეთ, აი ესეთი ხ არის, რომელიც ქართულში დავკარგეთ. ეს ხარმოზელი, ხარ მოზელი. ჰარმონია არ ქვია მეგობრებო, სიტყვა ჩასწორდა. ამას ქვია ხარმოზელი. სიტყვა ჩასწორდა. ხარის მნიშვნელობა, რომელიც ხარის კულტით იყო აღწერილი ბევრ იმაში. ვითომ წარმართებს რო ეძახიან, ვითომ წარმართებს. ხარმოზელი. მონი და ზელი. მოზელილი? მოზელილი ხარ. მოზელილი რატო ხარ თუ იცით რა? აი ნახეთ. ეს სისტემა დააკვირდით ამ სისტემას. ეს სისტემა ტრიალებს. ეს სისტემა მარტო ესი არ არის გაჩერებული. თუ ესია გაჩერებული, მაშინ ვეღარ ტრიალებს, ვეღარ იზილება, გესმის და აი ეს სისტემა სულ ესე უნდა ატრიალო. სულ ესე. ესე ვერ წაიკითხავ. ესე ვერ წაიკითხავ, გვერდულად დგას. ამიტომ უნდა მოატრიალო, რომ წაიკითხო. მერე ისე უნდა მოატრიალო, რომ წაიკითხო. მერე ისე უნდა მოატრიალო, რომ წაიკითხო და ესე ტრიალებს ეს სისტემა. ბორბალის დატრიალება მაგას ნიშნავს მეგობრებო და არა იმას, რომ ბედის ბორბალი დატრიალება. ეს არის ბედის ბორბლის დატრიალება. ხო და აი ხარ, აი ნახეთ ეხლა ჩაგიგდებთ აქ. ეხლა ჩაგიგდებთ, უკაცრავად კომენტარში როგორ ხარზე მაქვს საუბარი რა. აი მარის ვუპასუხებ და ნახეთ. აი ეს ასობგერა ხარი არის მნიშვნელოვანი. ხარი
ასე რომ ჩემო კარგებო, ჩვენ თუ გავეცნობით, როგორც ქრისტე გვარიგებს ყველა წერილს, ჩვენ გაგვიხსნება სოფია ლოგოსი. მართალია გამოჩნდა ჩვენ სოციალურ სფეროში ერთ-ერთი ქალბატონი, რომელიც მათ თავის-თავზე სოფია ლოგოსი დაირქვა, მაგრამ სამწუხაროდ მან ვერ აგვიხსნა, რას გულისხმობდა. მარტო დაირქვა თავის-თავზე სოფია ლოგოსი და წარმოიდგინა, რომ არის თამარის რეინკარნაცია. წარმოიდგინეთ, რომ სოფია ლოგოსი არის ის ლამარია, რომელიც დედაღვთაებას აღნიშნავდა სვანეთში, ხევსურეთში, თუშეთში. და რომელიც მარიამის სახეა. არა ის სოფია ლოგოსი, რომელიც ინტერნეტ სივრცეში გამოჩნდა, არამედ ის ყველა ინფორმაცია, რომელიც მასზე არის დაწერილი. სოფია ლოგოსი, ანუ ლოგო, რომლიდანაც გამოედინება მერე მთელი ეს ქმნილებები, სამწუხაროდ მან შეცდომა დაუშვა და არ მოეწონა თავისი ქმნილება თვითონაც, შერცხვა თავისი ქმნილების, და სინანულში ჩავარდა. და ამ სინანულიდან იმდენ სინანულში ჩავარდა, რომ წიაღში მამამ თავის სინათლემ თავის თავში ისევ მიიღო. მაინც მისცა სასუფეველში შესვლის უფლება. აქედან გამომდინარე, ის ადამიანი, რომელიც ამ სიღრმეებში ჩაწვდება, ის არის გაკრისტალებული, ანუ ქრისტეშია გაერთიანებული. და ქრისტეში გაერთიანება, როგორც ადრე ვამბობდი და ეხლაც ვამბობ, არ არის მხოლოდ ქრისტეს სისხლის და ხორცის უკაცრავად კიდევ ერთხელ შესატყვის მოუძებნი ზუსტად შესაბამის თქვლება. არ არის მაგის თქვლება მხოლოდ. ის არის მუხლთა ყრა. მუხლთა ყრა რა არის, ხო? ყველა მუხლის გააზრება. ყრა ერთმანეთში უნდა შეყარო და უნდა მოუყარო თავი ამათ. არც ის არ არის მუხლებზე რომ იჩოქებიან, ეგ არ არის მუხლის ყრა. მუხლის ყრა არის ღმერთის შესაბამისად ყველა მუხლის გააზრება, როგორც ქრისტე გვეუბნება. ყველა წერილი უნდა ქონდეთ წაკითხული. ამათმა დებილებმა, რომლებმაც ეხლა ვიღაცას ეწყინება, იმიტომ რომ პირდაპირ ვარტყავ ამ სიტყვებს რა, პირდაპირ ვასვავ ამ სიტყვებს, რომელიც ეკადრებათ რა. ნიკიას კრებაზე თუ ჯანდაბურ რაღაცაზე შეიყარნენ დებილთა საზოგადოება და ყველა მნიშვნელოვანი წიგნი, რომელიც აპოკრიფებად გადაალაგეს იქით გვერდით, ჩვენს ცნობიერებას მოაშორეს. ნახეთ რა გააკეთეს, მეხსიერება, აღქმა და განზრახვა, ანუ ოროიელი მთლიანად წაგვართვეს რა. აი ესენი წაგვართვეს და დაგვიტოვეს ის რაღაცეები, რაღაცა ნაგლეჯები. რა უნდა გავიგოთ? თუ არა გვაქვს ჩვენ ცნობიერება სრული სახით მოწოდებული, ხო? და თუ სრული სახით გვაქვს მოწოდებული, ჩვენ ბევრ ამას გავიგებთ. ეს არის და ეს. ლი ხო ბრუნავს, კი ბრუნავს, ჩემო კარგო, აი სხვათა შორის ლი. აი ესე ბრუნავს. ესე. აი ესე ბრუნავს ლი. და ესე ბრუნავს ბორჯღალი. აი ესე ბრუნავს ბორჯღალი. ბორჯღალი ბრუნავს ესე. ეს სვანეთში ვნახე მე ჩემი თვალით. ბორჯღალები არის აი ამ მიმართულებით დახატული. აი ამ მიმართულებით რა. და ლი ბრუნავს ესე. ეს არის მამრი. ეს არის დედრი. მიმართულებები მეუბნება მაგას. ეს ამ მიმართულებით და ეს ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით მდედრია. მამრის საწინააღმდეგო ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით მამრია. ესენი ბრუნავენ ეს ერთმანეთში ყვავილია, ამიტომ აი აბა დავასვათ აქ ლი, აჰა. აი ეს არის ყველაფერი. ეს ესე ტრიალებს, ის ისე ტრიალებს და ესე წარმოიდგინეთ რა, ესე კლიდეში 4 განზომილებიანში წარმოიდგინეთ რა მოძრაობას აკეთებენ.
მარი მე მგონი შენ ქონდა ხო ხილვა აი რაღაცა ესეთი მოძრაობა გააკეთესო და აი რვიანებში წარმოიდგინეთ რომ ერთმანეთს დასდევენ ერთმანეთს აი ის ხო ესე ბრუნავს ეს ესე ბრუნავს და ორი სინამდვილეში ორივე ერთი მიმართულებით ბრუნავს ოღონდ რვიანში გესმით და სოფი არის მერვეცაზე მეცხრეცაზე უკვე არის ის სრულყოფილი თვითმყოფადი ღმერთი ეხლა წავედი მეგობრებო მე მგონი გასაგებად ავწერეთ დღეს ყველაფერი და აბა თქვენ იცით მოიცა გენადინი დამიწერა 3+1 არის 4 3 4 არის 3 ხო ეგ ერთი ჭრილი არის ერთი ჭრილი გენადი ეგ ერთ ჭრილში გაგებული 3-4-ია მაგრამ 3-4-ში კიდე რა ზის აი ეს 3-4-ში ის სამებები ზის 4 გვერდში პირდაპირ იოანეს აპოკრიფს იოანეს საიდუმლო წიგნს აღწერილი აქვს რა არის 3-4 რა აი პირდაპირ გეუბნება ეს საიდუმლო წიგნი გეუბნება რა არის 3-4 მეხუთე თავში გეუბნება რა არის 3-4 აი ეს არის 3-4 აი ეს არის 3-4 რომელიც აი ამ სახით შეიძლება დაიხაზოს რა ახლა მე წავედი მეგობრებო და რა ვიცი დებილების საზოგადოებაში თუ გინდათ რომ დარჩით თუ გინდათ ამაღლით მე ლოგოსის საზოგადოებაში სადაც ქრისტეა რა ვიცი თქვენ თუ არ გინდათ ქრისტეში ამაღლება მაშინ თქულიფეთ სისხლი და ხორცი თვითონ გახდეთ სისხლი და ხორცი თქულიფეთ იმის ანუ თქულიფეთ არ გინდათ რომ გახდეთ ქრისტე მაშინ თქულიფეთ უკაცრავად